სოფლიოს ქართულ მთებზე რაინჰოლდ მესნერი ვამბობს, ქართულ ნიჭზე კი ლევან სონგულაშვილი. მისი შემოქმედება მსოფლიო მნიშვნელობის არაერთი სახელოვნებო მოვლენის ყურადღების ცენტრშია. სონგულაშვილი პირველი ქართველი ხელოვანია, რომელიც ნიუ-იორკის ხელოვანთა ტოპ 10-ში მოხვდა და წლის არტისტად დასახელდა. შექმნილი აქვს ცნობილი მუსიკოსის იგი პოპის, როგორც შიშველი ნატურის ნახატი, რომელიც ბრუკლინის მუზეუმის მუდმივ კოლექციაში მოხვდა სალომე შანშიაშვილი სპეციალურად იმედის კვირისთვის. თვითონ ეს მედუზა, როგორც მეტაფორა ჩაისახა ჯერ კიდევ 5-6 წლის წინ. დაახლოებით 6 წლის წინ, როდესაც პირველი მედუზა დახატა, ვერ იფიქრებდა, რომ ეს არსება მისი შემოქმედების მნიშვნელოვანი ნაწილი გახდებოდა. ლევანისთვის მედუზა საინტერესო მხოლოდ ვიზუალური კუთხით არ არის. მხატვარი ზღვის ამ ბინადარს, ადამიანსა და დედამიწას შორის მსგავსებას ხედავს. მედუზა არის ჟელე და ამავდროულად ის შეიცავს 95%-ზე მეტს წყალს. როგორც ადამიანები შეიცავენ წყალს, ასევე თვითონ პლანეტა დედამიწაც შეიცავს უმეტეს პროცენტს წყალს. თალესი პირველი ბერძენი ფილოსოფოსი იყო, რომელიც ამბობდა, რომ სიცოცხლის საწყისები სწორედ წყლიდან იღებს სათავეს და წყალი ჩემთვის იქცა მეტაფორად მთელი აი ამ ექსპოზიციის და გამოფენის. მედუზამ ლევან სონგულაშვილის შემოქმედებაში კონცეფციად ჩამოყალიბება მაშინ დაიწყო, როდესაც ამერიკიდან საცხოვრებლად დროებით გერმანიაში გადავიდა. სტიქსის სერიის შექმნა ნიუ-იორკში დაიწყო, ბერლინში კი პროექტს ახალი იდეები და მიმართულება შესძინა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქის ურბანული კულტურა, რა ენერგეტიკის მატარებელია, რას მაძლევს ის თვითონ საზოგადოება, იქაური კულტურა. და იმდენად ახლობელი აღმოჩნდა ეს და იმდენად საინტერესო, რომ ახალი ძიებები დავიწყე ჩემ შემოქმედებაში. გალერეა კორნფილდის მიწვევით პროექტ 68-ის ფარგლებში ბერლინში რეზიდენცია გამოუყვეს, სადაც 3 თვის განმავლობაში მუშაობდა. ბერლინური ნამუშევრების სერია გამოფენაზე შავი ზღვა წარმოადგინა. ექსპოზიციამ ხელოვნების მოყვარულებიც დააინტერესა და კრიტიკოსებიც. Yes, I hope that Berlin can become my second home. Levan, we are very happy to have you and მისი ნამუშევრები არ არის ფერადი. ჭარბობს შავი, თეთრი და ნაცრისფერი, რაც ჩემში ტარკოვსკის ნამუშევრებთან ასოციაციას იწვევს. იგრძნობა, რომ მისი ნამუშევრები ღრმა ძიებისა და ინსპირაციის შედეგად შეიქმნა. მიხარია, რომ ლევანის ნამუშევრები ბერლინშიც ნახეს. ბერლინის გავლენამ მედუზას როგორც ტრანსფორმაციისა და ტრანსგრესიის ერთგვარ სიმბოლოს სრულიად სხვა ფორმა მისცა და უფრო სიღრმისეულად მოაქცია სტიქსის პროექტში, რომელიც ლევანმა თბილისში წარმოადგინა. ამ გამოფენის გარდა გალერეას წარდგენილი ჰქონდა მისი ნამუშევრები თანამედროვე ხელოვნების ბაზრობებზე. ბოლო ესეთი გამოფენა იყო არტ ჟენევის გამოფენა. ჩასული ვიყავით ლევანთან ნიუ-იორკში სხვადასხვა დროს მასთან სტუდიოში და სწორედ ეს ნამუშევრები იქ ვიხილეთ შექმნის პროცესში. აქედან დაიბადა სწორედ ის იდეა, რომ აუცილებლად უნდა გაგვეკეთებინა მისი გამოფენა საქართველოში. მულტიმედიურ პროექტს საფუძვლად ბერძნული მითოლოგიის ერთ-ერთი ცნობილი სიუჟეტი ედო. მენავე ქარონს გარდაცვლილი სულები ჰადესის სამფლობელოში ნავით გადაჰყავდა. გამოფენას ავტორმა სტიქსი სწორედ მითოლოგიური მდინარის შთაგონებით დაარქვა. ინსტალაციაში არის ნავი მოქცეული. ნავი არის ორ აუზს შორის, შავ წყალსა და თეთრ წყალს შორის მოქცეული და მას არ გააჩნია წინხედი და უკანხედი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით და არც უნდა ვიცოდეთ, რომელ მხარეს მიდის ეს ნავი, იმიტომ რომ ამ ნავში მსხდომი ადამიანი ხართ თქვენც, მეც და ნებისმიერი სხვა, ვინც ამ გამოფენაზე მოვა. ქარონის ნავს სულები ჰადესის სამეფოში გადაჰყავს. ლევანის ნავი კი გამოფენის ერთი კონცეპტუალური რეალობიდან მეორეში გადასვლის სიმბოლოა. ვიდეო სკულპტურული ინსტალაცია საგნების სისტემა სინგულარულობასა და კოლექტიურობაზე დაკვირვების მცდელობაა. ვიდეო არტი ნიუ-იორკში ოკულუსის შენობაში 11 სექტემბრის ტერაქტის ადგილთან ახლოსაა გადაღებული. ვიდეო ყოველდღიურ რუტინაში ჩართულ ადამიანებს და ერთადერთ ფიგურას გვიჩვენებს, რომელიც თითქოს ყოფით პროცესში არ მონაწილეობს. გამოფენაზე მისული დამთვალიერებელი უნებურად საკუთარ თავს პენოპლასტის ბურთებთან აიგივებს.
Particularly relevant for Georgia today. ეს პროექტი ეხება ძალიან სიღრმისეულ საკითხებს. Ფიქრობ, ლევანის ნამუშევარი განსაკუთრებით საინტერესოა თანამედროვე საქართველოსთვის, რადგან ვხედავ კავშირს იმასთან, თუ როგორ ყალიბდება ქართული იდენტობა. პროექტი სტიქსი საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს ეხმიანება. ეს ადამიანები ასახავენ იმასაც, რომელთაც არ გააჩნიათ სახე. საგნების სისტემა ადამიანის კონფორმიზმისკენ მიდრეკილებაზე გვაფიქრებს. ვიდეო სკულპტურული ინსტალაციის შექმნისკენ ლევანს მისი ერთ-ერთი ფერწერული ნამუშევრის კონცეფცია მობიძგა. ჩვენ გვსურს რომ დავინახოთ მათი სახე, მაგრამ როგორც კი სოციუმები ერთიანდებიან პოლიტიკური, რელიგიური თუ სხვა სახის იდეოლოგიების გარშემო, ისინი ერთმანეთს მსგავსებიან, ისინი კარგავენ თავიანთ სახეს და მათ არ გააჩნიათ ინდივიდუალური ხედვა. რელიგია თავისი არსით, თავისი ჩანასახით ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანთა ცხოვრებაში, სანამ მას ადამიანის გონება დაეუფლება. გლობალიზაციის პროცესის შეუქცევადობის წამს და როგორც ხელოვან საინტერესებს კიდეც. საკუთარ თავს კოსმოპოლიტად აღიქვამს, მაგრამ მისი სახლი თბილისია, რადგან ბავშვობას მნიშვნელოვანი ადგილი და როლი აქვს მის შემოქმედებით ცხოვრებაში. დედაჩემის წვრილი ჩემი როგორც ხელოვანის ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი არის, თუნდაც იმიტომ რომ აუცილებელი იყო რომ აი ამ მარცვალს, აი ამ ჩანასახს ქონოდა გარკვეული განვითარება, გზა, რომელსაც შემდგომ გავაგრძელებდი და სწორედ მოსავლე ახალგაზრდობის სასახლე იქცა ჩემს პირველ ნაბიჯად, სადაც ქალბატონ ციალაკანდელაკთან მოვედი და მან დავიწყე ხატვაზე სიარული. აპრილის დასაწყისში ნიუ-იორკში უნდა დაბრუნებულიყო, მაგრამ გამგზავრება რამდენიმე კვირით გადაიდო. მიზეზი კიდევ ერთი პროექტია, რომელსაც საქართველოში გეკმავს. მულტიმედიური პროექტი სტიქსი წიგნის ფურცლებზე უნდა აღბეჭდოს. აი, როდესაც ამ ნამუშევრზე მუშაობ და თან მუსიკას უსმენ, აქ არის პირდაპირ რითმი. ლევან სონღულაშვილი თვითნასწავლი პიანისტია. თვითნასწავლი, მოყვარული პიანისტი გქვია, იმიტომ რომ არაჩვეულებრივად ფლობ კლავიშებს. სმენით აწყობ თუნდაც კლასიკას, ჯაზს და რამდენიმე ნაწარმოები თავადაც დაგიწერია. თუ როგორ უკრავ შენ და შენი ნებართვით მე მინდა რომ შენი შესრულებით თუნდაც ერთი პატარა ნაწარმოები შევთავაზო მაყურებელს. სიამოვნებით. ამიტომ მუსიკის თანხლებით ხატვას მისთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. როგორც ამბობს, ხშირად ფუნჯის მიმართულებას მუსიკა კარნახობს. მხატვრისათვის თუ ის კარგად დაუგდებს ყოველი ინსტრუმენტის ბგერას, ხმას, ასევე სიჩუმის ხმას და ასევე ხმაურს და მის ინტერპრეტაციას შეძლებს უკვე თავის შემოქმედებაში, ვიზუალურ ნაწარმოებში. ძალიან ბევრ ამაში დაეხმარება და მე პირადად ძალიან მეხმარება. უბრალოდ ფიზიკურად მუსიკის გარეშე ვერ მუშაობ. ახალი ნამუშევარი ნილს ფრამის მუსიკის ფონზე იქმნება. მონუმენტური ტილო მალე ერთი მიმართულებით მოძრავი პატარა ფიგურებით შეივსება. ნიუ-იორკში გამგზავრებამდე ლევან სონღულაშვილი ხელოვნების ქართველ მოყვარულებს ადამიანის ფსიქოლოგიის შესახებ კიდევ ერთ ამბავს საკუთარი ნამუშევრით მოუყვება.